გამარჯობა. Თქვენ უყურებთ ინდიკატორს და დღეს შემოგთავაზებთ 10 ნაცად ხერხს, რომელიც უნდა გამოიყენოთ თუ კი პოლიტიკის კეთებისას ახალგაზრდების დაიგნორება ან მათი სათქმელად გამოყენება გსურთ. ნაბიჯი პირველი, იმანიპულირებთ ახალგაზრდებით. პირველ რიგში ეს საკმაოდ იაფი დაგიჯდებათ და მეორეც ერთი. ეს დაგეხმარებათ თქვენი პარტიის პროპაგანდისტული მასალის დისტრიბუციაში. მოკლედ დაუძახეთ ახალგაზრდებს და ბავშვებს. დაურიგეთ თქვენი პარტიული ბუკლეტები, ჩააცვით ერთნაირი მაისურები, შეგიძლიათ კეპკებიც კი დაურიგოთ. გაავრცელებინეთ ეს თქვენი ბუკლეტები. მერე თუ არც ამ კამპანიის აზრი ან არც იდეოლოგია არ ესმით, ამას მნიშვნელობა არ აქვს. თან ბავშვების გამოყენება ძალიან კარგია, ეგრევე გულს უჩუყებენ ყველას. თან ეხლა რომ ვიხსენებ, ისე ძალიან მიხარო და მეც ამ დროშებით სირბილი სხვა ბავშვებთან ერთად პატარაობაში, კეპკებსაც გჩუქნიდნენ, ზოგს ორი ხვდებოდა. ნაბიჯი 2. აქციეთ ახალგაზრდებით თქვენს დეკორაციად. მოკლედ გამოდიხარ ტრიბუნაზე სიტყვით, საუბრობთ თქვენს გამოწვევებზე, მიღწევებზე, სამომავლო გეგმებზე და ასე შემდეგ და თქვენს უკან ჩამწკრივებული არიან ახალგაზრდები და ბავშვები. თქვენ აუცილებლად უნდა ახსენოთ, რა მნიშვნელოვანია ახალგაზრდების ჩართულობა, რომ ახალგაზრდები თქვენს გუნდთან ერთად დგანან, რომ ახალგაზრდები არიან ჩვენი ქვეყნის მომავალი, იმედი და საზოგადოების ხერხემალი. თუმცა თქვენ თუ გსურთ ნამდვილ წარმატებას მიაღწიოთ და ეს ხერხი გამოიყენოთ კიდევ უფრო ეფექტურად, მიმართავთ შემდეგ რას. დაანონსებთ კონფერენციას, სამიტს ან ფორუმს და მოეწვევთ ახალგაზრდებს. თანაც ამ ღონისძიებაზე განხილული უნდა იყოს აუცილებლად ახალგაზრდობასთან დაკავშირებული პრობლემები. შემდეგ აკეთებთ რას? აკეთებთ დახურულ ივენტს. იმიტომ რომ გინდათ თქვენი ტრიგანები. გინდათ კრიტიკული შეკითხვები და ასე შემდეგ, ნამდვილად არ გინდათ. ამის გამო ივენტი აუცილებლად დახურული უნდა იყოს და ყველა მოწვეული სტუმარი უნდა იყოს თქვენთან ლოიალურად განწყობილი. ახალგაზრდებიდან ეს შეიძლება იყოს სტუდენტური თვითმმართველობები, თქვენი ნათესავები, თქვენი ნათესავების ახლობლები, თქვენი ფანები, თქვენი მოვალეები და ასე შემდეგ. რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამ ღონისძიების ორგანიზატორებს აუცილებლად დაავალეთ წინასწარ გაესაუბრონ ახალგაზრდებს და განრიგი შეათანხმონ, ასევე რა კითხვა დაისვას, რა არა, რას მიექცეს ყურადღება, რა მიიჩქმელოს და ასე შემდეგ, რომ თავის ტკივილი აირიდოთ ყველანაირად წინასწარ. ბიჭი, თქვენი სახელი? მერაბ. ეს წუთით მოდით. ანუ აი შეკითხვებს რაც შეეხება ახლა აუცილებლად უნდა დაიცვათ ეს შეკითხვები კონფერენცია მაინც ეს. აი განვიხილოთ მაგალითად კულტურულ მემკვიდრეობასთან და ძეგლებთან დაკავშირებით დაცვის საკითხები. გამიმეორეთ, ანუ გვინდა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საკითხები და რას აკეთებთ? შესანიშნავი შეკითხვა. მესამე, აქცია ახალგაზრდები შენს ტოკენებად. მოკლედ, კარგად მოგეხსენებათ, რომ მაინც საჭიროა ახალგაზრდების ჩართულობა, რომ რაღაც კეთდებოდეს, იწვევდეთ, გააქტიუროთ ახალგაზრდობა და ასე შემდეგ. კარგი, გავაკეთოთ ესეთი რაღაც. მოიწვიეთ ახალგაზრდები კონფერენციაზე. მოიწვიეთ იმიტომ, რომ ჩანდეს, რომ ახალგაზრდები ნამდვილად არიან ამ კონფერენციის ნაწილი. რას ვაკეთებთ შემდგომ? რაიმე თემას აიღებთ, მაგალითად, ახალგაზრდული პოლიტიკის სტრატეგიის დოკუმენტის შემუშავება. და თქვენ გსურთ, რომ აჩვენოთ, რომ ახალგაზრდები ამაში ბოლომდე ჩართული იყვნენ, რომ მერე თქვათ, რომ ახალგაზრდების ჩართულობა ამ კონკრეტულ შემთხვევაში იყო უპრეცედენტო. დიახ. მოკლედ, მისცემთ რაღაც გარკვეულ დროს, მას შემდეგ, რაც პოლიტიკოსები დაამთავრებენ სიტყვის გამოსვლას, ეს შეიძლება ბოლოში იყოს ასანმე შუაში. დაახლოებით 9 საათი 40 წუთი საკმარისია და სთხოვთ დაიყვან ჯგუფებად და იმუშავონ, თქვათ, ამ პოლიტიკის სტრატეგიის დოკუმენტზე. ბოლოს რა თქმა უნდა გადაწყვეტილება თქვენზეა, მაგრამ თქვენ იტყვით, რომ ახალგაზრდების ჩართულობა მართლაც უპრეცედენტო იყო ამაში, დადებთ ფოტოებსაც, ვიდეოებსაც, ვიდეოში შეგიძლიათ აჩვენოთ, რომ ეს ახალგაზრდები ჯგუფებად მუშაობდნენ, რაღაცებს წერდნენ. მოკლედ საკმარისია. თქვენ უკეთესად არიცით რა უნდათ ახალგაზრდებს, ან პოლიტიკის დოკუმენტის წერა როგორ უნდა. შემდეგი ნაბიჯია დაივიწყე. დიახ, არ მოგესმათ. ხომ გააქვთ რაღაც დოკუმენტი, სადაც ახალგაზრდები არიან ნახსენები. всё. ანუ ეხლა რა შეიძლება კიდე გაკეთოთ? შეგიძლიათ რომ თარგმნოთ და საიტზე გამოაქვეყნოთ, რომ აი ეს საერთაშორისო მისიებს წარუდგინოთ, რომ ჩვენ გვაქვს ახალგაზრდული პოლიტიკის დოკუმენტი და ასე შემდეგ. შემდეგი ნაბიჯია შექმნის პოლიტიკა მტკიცებულებების გარეშე. არა ხა თქვენ ციცით, რომ საჭიროების კვლევა არის საკმაოდ ძვირი სიამოვნება ბატონო. კი ბატონო. და როცა საუბრობთ ამ საერთაშორისო გამოცდილების გაზიარებაზე, ძალიან კარგად ჟღერს თანამედროვედ, მაგრამ ჩვენ უკეთ არ ვიცი რა გვინდა. და პლუს მაგას როცა ახლა მაგალითად მოყავს პოსტინდუსტრიული ზესახელმწიფოები ხელა ბიუჯეტით. კარგით რა, ვიყოთ რეალისტურები. ჩვენ უფრო არ ვიცით რა უნდა ჩვენ ახალგაზრდობას. ჯობია თუ შექმნით პოლიტიკას ზედმეტი ხალხის ჩერთვის გარეშე.
ყველა სურვილი და ხუშტური თუ გაითვალისწინებთ ჩემო კარგო, ძალიან შორს წაგიყვანთ. და დემოკრატია როზანტია მოგეხსენებათ ალბათ. ეხა არასამთავრობოს და მედიას ვერაფერს თქვენ ვერ მოაწონებთ თუ თქვენი არ არის. ხო დაწერეთ და გააკეთეთ რა როგორც თქვენ თვლით საჭიროც და ხა თუ რამე ახალმოსულები შეცვლიან მერე. ფული არ ყოფნით? მაშინ უნდა გადაიტანოთ თქვენი გეგმები და სტრატეგიები ბიუჯეტის შემდეგ განხილვამდე. უფასო და იაფი ვიცი მე მზედე წვიმა. მარი შემო შემდეგი ხერხი არის ის რომ გაუწიათ დისკრიმინაცია. ცუც არაფერს არ ვამბობ, უბრალოდ ეს არის მეგობრული რჩევა და ნაცადი ხერხი. რომ თუ შენ მოიწოვე ხა კენჭისყრა იქნება, კლევა იქნება, ღონისძიება თუ ზეიმი თუ რაც იქნება ხა. ამნაირებს, იმნაირებს, ამ ფერის, იმ წმენის. ნუ ხა ესენი დაიწყებენ რაღაცეებს, შეკითხვებს, იმას, ამას, მე ესენი გაბრაზდებიან, ამათ აჩოტები აბარე და თავის ტკივილია რა. ჩვენი შემდეგი რჩევა იმოქმედოთ მრავალფეროვნების ხელშეწყობის გარეშე. აქაც არაფერ ცუც არ გულისხმობთ. უბრალოდ ეს არის რჩევა. შენ თუ ახლა მოიწვიე ხალხი სხვადასხვა რაიონებიდან, სხვადასხვა ასაკის, მკვლევარი, მოხუცი, ბავშვი, ბიზნეს სექტორი, ეკლესია და ასე შემდეგ ხარ. წელში გაწყდები. ეხლა ერთით თქვათ, აი რა დროს ახალგაზრდებია. აქეთ ბიუჯეტია შესასრულებელი, არჩევნები მოდის, თავდაცვა, ინფრასტრუქტურული პროექტები, ბიზნესის ხელშეწყობა. ხალხო მოდით რა შევხედოთ ახლა ყველაფერს რეალისტურად. განამართლა. ეს, რაც შემოთვალე, არასდროს, არავითარ შემთხვევაში არ უნდა გააკეთოთ. ახალგაზრდული პოლიტიკა ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის განვითარებისთვის და ამიტომ მას ყოველთვის კეთილსინდისიერად უნდა მოეპყროთ. მარი, სამჯერ მარცხნივ, ხო? მეც მას ამხსოვდა.